მოგესალმებით ჩემო პატარებო, როგორ ხართ? ძალიან მიხარია, რომ ისევ ჩემთან ერთად ხართ. მოდით დღეს კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ფერები. ჩემთან ერთად გაიმეორეთ. დავიწყოთ. წითელი. წითელი ვაშლი, წითელი ცეცხლსაქრობი, წითელი ყვავილი, წითელი მარწყვი, წითელი ბალი. შეგეძლია იპოვნო შენს ოთახში წითელი ფერის ნივთი? ყვითელი, ყვითელი ფოთოლი, ყვითელი მანქანა, ყვითელი იხვი, ყვითელი ლიმონი, ყვითელი სიმინდი. კიდევ რა შეიძლება იყოს ყვითელი ფერის? შეგეძლია დამეხმარო და მოიფიქრო ჩემთან ერთად. მწვანე. მწვანე ხე, მწვანე კიტრი, მწვანე ბროკოლი, მწვანე ბალახი, მწვანე კაქტუსი. შეგეძლია ჩამოთვალო მწვანე ფერის ხილი. ყოჩაღ, შენ ძალიან ჭკვიანი ხარ. ლურჯი, ლურჯი ჩიტი, ლურჯი მანქანა, ლურჯი ქუდი, ლურჯი მოცვი, ლურჯი შორტები. შეგეძლია იპოვნო ლურჯი ფერის სათამაშოები შენს ოთახში? ვაუ, როგორი სწრაფი ხარ! ყოჩაღ! ნახე ფოტოზე რა არის გამოსახული? გოგრა. გოგრა სტაფილოს ფერია. ბურთიც, სტაფილოც, ფორთოხალიც და თევზიც სტაფილოს ფერია. შეგეძლია იპოვნო სტაფილოს ფერის სათამაშო? ძალიან სახალისოა. იასამნისფერი. იასამნისფერი ყურძენი, იასამნისფერი წინდა, იასამნისფერი პეპელა, იასამნისფერი კომბოსტო და იასამნისფერი ყვავილი. შეგეძლია გაიხსენო ჩემო პატარაო, რომელი ყვავილია იასამნისფერი ფერის? ვაუ, როგორი ჭკვიანი ხარ! ვარდისფერი. ვარდისფერი ყვავილი, ვარდისფერი ფლამინგო, ვარდისფერი ღორი, ვარდისფერი ბანტი და ვარდისფერი ნამცხვარი. რა შეიძლება იყოს კიდევ ვარდისფერი ფერის? ძალიან საინტერესოა. ნაცრისფერი. ნაცრისფერი სპილო, ნაცრისფერი მაისური, ნაცრისფერი თაგუნია, ნაცრისფერი ფისო, ნაცრისფერი ქვა. შეგეძლია იპოვნო ნაცრისფერი სათამაშო შენს ოთახში? ყოჩაღ, როგორი სწრაფი ხარ! ყავისფერი. ყავისფერი დათვი, ყავისფერი ბურთი, ყავისფერი პარკი, ყავისფერი რკო, ყავისფერი ხე. საინტერესოა კიდევ რა შეიძლება იყოს ყავისფერი ფერის? ყოჩაღ, ძალიან სწრაფი ხარ. შავი. შავი ფეხსაცმელი, შავი სათვალე, შავი ბაჭია, შავი ჩიტი, შავი ბორბალი. მოდი ახლა იპოვნე შავი ფერის ნივთი შენს ოთახში. ყოჩაღ, რა კარგად გამოგდის. ახლა კი მითხარი, რომელია შენი საყვარელი ფერი? ჩემი საყვარელი ფერი წითელია. მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხარ. შეხვედრამდე!.